მაშასე ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ახლა ღამის მთავარში უკვე ბადრი ჯაფარიძის ლელოს ლიდერის დროა. მის პასუხებს მოვისმენთ, გავიგებთ ლელოს ხედვაზე, ასევე როგორ ემზადებიან 2024-ის არჩევნებისთვის და რაც მთავარია, ემზადებიან თუ არა ინდივიდუალურად პრინციპში. ნაწილობრივ ამაზე პასუხიც გაცხადებულია, რომ ლელოს გზა გადის ინდივიდუალურ ბრძოლაზე და შიდა პარტიულ გაძლიერებებზე. მოკლედ რა იცვლება და რა არა მიმდინარე 2024 წელს უკვე ბადრი ჯაფარიძისგან გავიგებთ. მოგესალმებით და პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბევრი თემა დაგროვდა, რაზეც მოგვიწევს დღეს საუბარი და პირველ რიგში მინდა დავიწყო თქვენს პარტიაზე და გახშირებულ თავდასხმებზე საუბრით, იმიტომ რომ ქართული ოცნება არასდროს გამოირჩეოდა მოკრძალებული საუბრით ოპონენტებზე. ეს ხის ტერიტორიკა ჩვენ მუდმივად გვესმოდა და სიძულვილის ენა, მაგრამ განსაკუთრებული და განუწყვეტლივი თავდასხმა გვესმის ლელოზე, სახელობითად ლიდერებზე, ან ასე განზოგადებულად პარტიაზე. თქვენი აზრით, რით არის ეს ნაკარნახები? მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ამ ორი თვის განმავლობაში უკიდურესად გამძაფრდა ასეთი, ჯერ მგონი თბილისი ბანკის საქმის მსვლელობას თუ გამოვაკლებთ, ჯერ არ გვინახავს. სამშვიდობოა. რა თქმა უნდა, როდესაც ქართული ოცნება გძნობს საფრთხეს, მთელი მისი პროპაგანდისტული მანქანა, მთელი მისი მედია საშუალებები და ეს საკმაოდ მძლავრი მანქანაა დეზინფორმაციის და პროპაგანდის, იწყებს მათთვის არასასურველი ოპონენტის გაშავებას, ლანძღვას, და ეს არის მათი ხელწერა. ამ შემთხვევაში ლელოს მიმართ მიმდინარეობს აღვირახსნილი კამპანია ქართული ოცნების სპიკერების, მედია საშუალებების. სიმართლე გითხრათ, მსგავსი შეტევა მართლაც არ ყოფილა ადრე, გარდა იმისა, რომ ეს მედა მამუკას დევნა დაიწყა სისხლის სამართლებრივი და მთელი სპიკერები დამწკრივდნენ და ავრცელებდნენ დეზინფორმაციას და სიცრუეს. და დღე არ გავა სამთავრობო მედიამ სიუჟეტი რო არ მოამზადოს ლელოზე, ესეც ნიშანდობლივი. ყოველ დღე იქნება სიუჟეტები, რაც უფრო მიახლოვდებით არჩევნებს, კიდევ უფრო მეტად გამძაფრდება ქართული ოცნების შეტევა, გაშვებისცელობა, მაგრამ ეს მე მახარებს. უცნაურია, ხო? ძალიან მახარებს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ მათ დაინახეს თავისივე კვლევების საფუძველზე, რომ ლელო ძლიერდება. მათთვის ეს არის უზარმაზარი საფრთხე, როდესაც ის ამორჩეველი, რომელიც ქართულ ოცნებას აღარასოდეს აღარ მისცემს ხმას და არაზნეს ხმას მეორე პოლუს, ანუ ნაციონალურ მოძრაობას, ეს ამორჩეველი იწყებს კონსოლიდირებას რომელიმე პოლიტიკური ძალის ირგვლივ. ამ შემთხვევაში ეს ხდება ლელოს ირგვლივ და ეს ძალიან აშინებს, აღიზიანებს, აფრთხობს ქართულ ოცნებას. და შესაბამისად ეს კამპანია, რომელიც ააგორეს, რომელიც გაგრძელდება, რომელიც პირიქით გვაძლიერებს და გვარწმუნებს იმაში, რომ სწორ გზაზე დგავართ, ეს გაგრძელდება. მაგრამ ეს არ შეცვლის იმ გარემოებას, რომ ქართული ოცნება აუცილებლად დამარცხდება ოქტომბერში, ეს გადაწყვეტილი აქვს ქართულ ხალხს. ამიტომ ჩვენ აი ამ ოპტიმიზმით გავაგრძელებთ ჩვენ შრომას, ჩვენს მუშაობას ველზე, ჩვენს ამორჩევლებთან, ჩვენი პროგრამის მათთვის გაცნობას, საუბარს იმაზე, რომ 1000 ლარიანი პენსია აუცილებლად იქნება მიღწეული, როდესაც შეიცვლება ქართული ოცნება და კოალიციური მმართველობა მოვა, ევროპული დასავლური კოალიციური მმართველობა მოვა სათავეში, აუცილებლად დასრულდება ანაკლის პროექტი და სხვა მეგაპროექტები, აუცილებლად იქნება მიღებული რუსეთის ოკუპაციის შემაჩერებელი აქტი და აუცილებლად ჩვენ პროგრამას ავმოქმედებთ, რაც გულისხმობს ახალგაზრდებისთვის უნივერსიტეტის დამთავრებასთან ერთად ანაზღაურება და სტაჟირებას. თუმცა ჩვენი პასუხი დაგაბრუნებთ, ბატონო ბადრი, თქვენ ასეთი რამ თქვით, რომ ქართულ ოცნებას შიდა პარტიული კვლევები უჩვენებსო, რომ ეს გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, ვისაც უпростоრად არც ნაციონალური მოძრაობა მოსწონს და არც ოცნება იყრის თავსო ამ მონაცემებით ლელოს გარშემო. ეს არის თქვენი ვარაუდი თუ ინფორმაცია, რომელიც ქართული ოცნების კულისებიდან გაქვთ? ჩვენი კვლევებიც, რა თქმა უნდა, იგივე სადასტურებს, მაგრამ ყველაზე კარგი ინდიკატორი იმის, რომ ჩვენი კვლევების შედეგები არის სანდო, არის სწორედ ქართული ოცნების შეტევები ჩვენზე, იმიტომ რომ ეს რუსული ტიპის პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს უზარმაზარი
ფულადი რესურსები ის ატარებს მუდმივ კვლევებს, იცის რა ვითარება შექმნილი პოლიტიკურ ველზე. ეს ფარისევლური განცხადები ვითომ არ ეშინიათ ლელოს რეიტინგის დის სინამდვილეში, სწორედ ამის ეშინიათ, სწორედ ამისკენ არის მიმართული მათი ძალისხმევა ეხლა როგორმე ზიანი მოგვაყენონ, მაგრამ მათი პროპაგანდის მანქანის არავის აღარ სჯერა გარდა თავგადაკლული ქართული ოცნების პარტიის წევრებისა, სხვას არავის აღარ ჯერა პროპაგანდის შესაბამისად. მათ შეუძლიათ ეს გააგრძელონ, შეუძლიათ კიდევ უფრო მეტი ტემპით მისცენ ამ შემოტევას, ეს მხოლოდ გვაძლიერებს იმის რწმენაში, რომ ჩვენ ვდგავართ სწორ გზაზე, ჩვენ ვდგავართ ჩვენი ხალხის სამსახურში და შესაბამისად ჩვენი ძალისხმევა გაგრძელდება იმისაც, რომ ქართველმა ხალხმა იცოდეს თუ რას აპირებს ლელო, როდესაც კოალიციის ერთ-ერთი განსაკუთრებული პოლიტიკური ძალა იქნება. როგორ მოხდება მათი ცხოვრების გაუმჯობესება, ჩვენი თანამოქალაქეების ცხოვრების გაუმჯობესება, როგორ მოხდება უმუშევრობის რადიკალურად შემცირება და უნდა გითხრათ, რომ ამ მავნებლური ხელისუფლების პირობებში რო არ იყოს ჩვენი ქვეყანა, ხომ დღეს 100,000 სამუშაო ადგილით მეტი იქნებოდა, დღესაც კი 100,000 ადამიანით მეტი იქნებოდა დასაქმებული რეალურად ღირსეული ანაზღაურებით. მაგრამ დღეს ჩვენ სამწუხაროდ ვართ ამ პრორუსული ტიპის ძალის მართლობის ქვეშ და შესაბამისად ეს აისახება ყოველდღურად უარყოფითად ჩვენს თანამოქალაქეებს. კი და ამ გეგმებზე ლელოს ხედვაზე ჩვენ აუცილებლად დღესაც ვისაუბრებთ, თუმცა რამდენიმე წუთში იქამდე მინდა გკითხოთ, აი მუდმივად მე როდესაც ვისმენ თქვენს ინტერვიუებს, თქვენი მამუკა ხაზარაძის განცხადებებს და სხვა ლიდერებსაც გულისხმობ ლელოს წარმომადგენლებს, მუდმივად საუბარი არის მზარდ რეიტინგზე, რითაც თქვენ ძალიან ამაყობთ, რომ ლელოს აქვს ეს მზარდი დინამიკა. ბუნებრივია შედაპარტიული კვლევა ახსენებ და ნებისმიერი პოლიტიკური პარტია ზომავს სამომრჩევლის დამოკიდებულებას. აი, ბოლო შედაპარტიული კვლევა, რომელიც ჩაატარეთ, რა მონაცემს აჩვენებს? ამ დროისთვის როგორია ლელოს მხარდაჭერა? აი, პროცენტებში როგორ გამოიხატება? იცოდა, მე მინდა გეთქვი ერთი რამ, რომ ეს კვლევა აჩვენებს, რომ ლელო იქნება მომავალი კოალიციური მთავრობის ერთ-ერთი განსაზღვრელი პოლიტიკური ძალა. პროცენტს შემიძლია ის გითხრათ. იმიტომ რომ ბოლოს რომ მოვისმინე თქვენი განცხადება, ეს იყო 7-დან 9%-ამდე, ასეთი რამ თქვით, რომ ლელოს მაჩვენებელი ასეთიაო და ახლა მაინტერესებდა, და ნუ პროცენტს არ გათქვამთ. იცით რა, აქ გათქმაზე არ არის საუბარი, არის იმაზე, რომ ჩვენი ამოცანა რომ მაქსიმალურად შევძლოთ ამ ჩვენი ამომრჩევლის ადამიანების, ჩვენი თანამოქალაქეების, რომელსაც მობეზრდა ეს უიმედობა, რომელსაც მობეზრდა 12 წლიანი მართლობა ქართული უცხოების, 12 წელი წარმოიდგინეთ, დაიღალა ხალხი უკვე ამ სახეების ყურებით, რომელიც გარდა სისრულის არაფერს არ აღწელებენ მედია საშუალებებით, ხო, ადამიანები დაიღალნენ, მათ სურთ სულებები, მათ სურთ ისეთი პოლიტიკური ძალები მოვიდნენ სათავეში, რომლებიც მართლაც ქვეყნის სამსახურში იქნებიან, მართლაც ქართველი ერის სამსახურში იქნებიან და არა კრემლის სამსახურში, რასაც თქვენ შეხედავთ ქართული უცხოების პირობებში, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი გვაძლევს რეალურ საფუძველს იმისათვის, რომ თქვათ, რომ როგორც ლელოს პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე, მე შემიძლია გითხრათ სრული პასუხისმგებლობით, რომ ჩვენი მოლოდინი არის დღევანდელი ტენდენციებიდან გამომდინარე, რომ ლელო იქნება მომავალი პროევროპული კოალიციური ხელისუფლების ერთ-ერთი განსაზღვრელი და ძირითადი მოთამაშე ძალა. ხო, ნებისმიერ შემთხვევაში ეს სურათი რომ აღვიქვათ, არჩევნები უნდა დადგეს, შედეგი უნდა ვნახოთ და ყველაფერი უკვე განჭრედადი იქნება, როგორი იქნება პოლიტიკური კონფიგურაცია და ვინ რა როლის შემომტანი იქნება ამ ყველაფერში. აი, ოცნებაზე ვისაუბრეთ ჩვენ და ოცნების თავდასხმაზე, მაგრამ ოცნება მარტო არ არის ლელოზე იერიში, იმიტომ რომ აი პოლიტიკური პარტიების ნაწილს, ოპოზიციის ნაწილს თუ მოვუსმენთ, ისინიც მუდმივად გაქილიკებენ. აი, მაგალითად ეს საპენსიო სისტემა, რაზეც თქვენ საუბრობდით, აი დაგიწუნეს ამ შემთხვევაში ვაში მათემატიკა, შემდგომ იყო ამ ცეცხლოვან მუსტანგზე დიდი ქილიკი, რომელიც მათ შორის ოპოზიციისგან მოვისმინეთ და სტრატეგიის ნაწილშიც ამბობენ, რომ აი კიშთამბეჭდავი დაპირება, მაგრამ ეს არ არის განხორციელება იმით, უფრო ინვადაში, რავადაშიც ლელო ამას ამტკიცებსო. ხო, აი ამ შემთხვევაში სადვეძებოთ მიზეზი, როდესაც ოპოზიციის მხრიდანაც მოდის კრიტიკა, ანუ იქნებ თქვენ სტრატეგიაშია პრობლემა, თუ ამ პრობლემას თქვენ სტრატეგიაში ვერ ხედავთ და ოპოზიციის დამოკიდებულებაში და პოზაში ხედავთ? იცით, ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ ოპოზიციურ ფლანგზე არის, რა თქმა უნდა, კონკურენცია და ეს ნორმალურია. მე მინდა უბრალოდ ხაზი გავუსვათ, ეხლა მივესალმო გახარეს პარტიის განცხადებას, რომ ისინიც ეხლა ჩვენ 4 თვის წინ თქვით სწორედ, რომ 1000 ლარი აბსოლუტურად მიღწევადია შემდგომი
თავრობის პირობებში, როდესაც ქართული სრმა იქნება გასტუმრებული ხელისუფლებიდან. Და ამის გამო ბევრი კრიტიკა იყო და ბევრი დისკუსია. Ეხლა ჩვენ მივესალმებით, რომ გახარია ეს პარტია, ანუ პარტია საქართველოსთვის ამბობს, რომ ეს არის მიღწევადი. ჩვენ ეს ნახეთ გუში, მათ განცხადებაში, როდესაც მათქვეს, რომ 1000-1100 ლარი მიღწევადია მეხუთე წელს, როგორც კი ქართული ოცნება იქნება გასტუმრებული ხელისუფლებიდან. ასევე მათ მხარი დაუჭირეს, ასევე მათ ინიციატივა არის იგივე, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით, ანაზღაურებადი სტაჟირება ახალგაზრდებისთვის უმაღლეს სასწავლებლებში დაამთავრებენ. ამიტომ მე მივესალმები, რომ აი ამ პარტიამ მაგალითად მხარი დაუჭირა იმ ორ უმნიშვნელოვანეს ინიციატივას, რომელიც ჩვენ 4 თვის წინ განაცხადეთ. განაცხადეთ, იმედი გვაქვს, რომ ეს ხარს დაუჭერენ ასევე, ხარს დაუჭერენ ასევე რუსეთის ოკუპაციის შემაჩერებელ აქტს. ჩვენ ამის იმედი გვაქვს და სხვა ინიციატივებს, რომელიც ჩვენ მიგვაშინა არის ამ ქვეყნის ინტერესებში. მე სიმართლე გითხრათ, სხვა ოპოზიციურ პარტიების მხრიდან გარდა იმისა, რომ ეს მხოლოდ მიზანი აქვს რაღაც კრიტიკული შენიშვნა თქვას, მე არ მინახავს, რომ სხვას საფუძვლიანად ან რაიმე ობიექტური, ასე ვთქვათ, მონაცემ საფუძველზე ეთქვას, რომ ეს არის მიუღწეველი, იმიტომ რომ მარტივ რაღაცას გიყვება. მაგალითად გასაგები, ახლა პარლამენტში მყოფი გირში. გასაგები, მათი ხედვა არის განსხვავებული ბევრ თემაზე, რომელიც პირდაპირ ვამბობ, რომ ჩვენი ხედვა არის რადიკალურად განსხვავებული მათგან, მაგრამ მიდა ხაზი გავუსვა ერთ რამეს, რომ ჩვენ ნებისმიერ პირობას, რომელსაც ვიძლევით, ამ პირობას ყოველთვის ვასაბუთებთ, რომ არის მიღწევადი. იგივე საპენსიო ნაწილში, ხო? მარტივი ციფრები და მოვიყვანო 20 წლიდან 24 წლამდე, ამ ხელისუფლების პირობებშიც კი საბიუჯეტო შემოსავლები იზრდება 24 წლის ბიუჯეტის გამომდინარე, ხო, იმ ციფრები, რომელიც 24 წლის ბიუჯეტში იზრდება 100%-ით. საბიუჯეტო შემოსავლები 100%-ით ქართული ოცნების პირობებში. ამ მავნებლური არაკომპეტენტური ხელისუფლების პირობებშიც კი. ამიტომ აბსოლუტურად რეალურია, პროფესიონალური, არაკორუფციული, პროევროპული ხელისუფლების პირობებში სამუშაო შემოსავლები გაიზარდოს არა 100%-ით 4 წელიწადში, არამედ უფრო დიდი ციფრით. ეს არის რეალური, ამისთვის ჭირდება უცხოური პირამიდის ინვესტიციები, ამისთვის ჭირდება ეკონომიკის ორნიშნას და რაც არის მიღწევადი, ამის დასაბუთება არის ძალიან მარტივი. უბრალოდ რომ გითხრათ, 1%-იანი მუშებიანი ბადრი, რომელიც მოტყუებას მიეჩვია დაპირების გაცემას და შემდგომ უარესობისკენ ცხოვრების შეცვლას, იმ ადამიანისთვის ძალიან რთულია უცებ მან დაიჯეროს, რომ ყველაფერი მართლა კარგად იქნება, ამიტომ არის, თუ კი დაპირება გაიცემა იმ ადამიანებს ხრიდან, რომელსაც არასოდეს გავსი რა ან რაიმე მნიშვნელოვანისთვის არ მიუღწევიათ ან არ გაუკეთებიათ ისეთი საქმე, რომელიც შეიძლება სამაგალითო იყოს, ხომ? და ქვეყნისთვის იყოს სამაგალითო. რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანებისგან დაპირებაც არ არის სანდო, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ადამიანებს, რომლებსაც ნულიდან შეგვიქმნია ისეთი ინსტიტუტები, ისეთი კომპანიები ამ ქვეყანაში, რომელთაც ამაყობს ეს ქვეყანა, რომელიც არის ამ ქვეყნის დღეს სამარკო ნიშანი, პირდაპირ ვიტყვი, ხო? 15000 ადამიანი მარტო ერთ ინსტიტუციაში მუშაობს, რომელიც ჩვენ შექმნით. 15000 ადამიანი ნულიდან. და მთლიანობაში ის კომპანიები, რომელიც ჩვენ შექმნით, მამკა ხაზარაძე და მე შექმნით და ჩვენმა მეგობრებმა შექმნით ერთად, იქ არის დასაქმებული 30000 ადამიანი. ამიტომ ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში ადამიანები, რომელსაც შეგვიქმნია უამრავი სამუშაო ადგილი, რომელსაც ნულიდან შეგვიქმნია ისეთი კომპანიები, რომელიც დღეს საერთაშორისო ბაზარზე არიან გასულები და მართლაც საამაყო კომპანიებია ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ ეს დაპირები, ამ დაპირების უკან არის კონკრეტული გათვლები, კონკრეტული გამოცდილება, კონკრეტული ცოდნა და ეს განასხვავებს ამ დაპირებას იმ დაპირებებისგან, რომელიც გაიცემა ხელმოცარული ადამიანებისგან. ამიტომ ჩვენი დაპირება არის საგნობრივი, დასაბუთებული და ჩვენ აუცილებლად მივახცევთ 1000 ლარიან პენსიას, იმიტომ რომ ამ ადამიანებისთვის თითოეულ წელს მნიშვნელობა აქვს. ჩვენ არ გვაქვს ის ფუფუნება, რომ დავპირდეთ პენსიონერებს, რომ ეს 1000 ლარი იქნება რაღაც განუსაზღვრელი დროის შემდეგ. არა, ჩვენ შეგვიძლია მივახციოთ 1000 ლარს პირველივე მთავრობის მართვის პერიოდში, პირველივე 4 წლიან პერიოდში შეგვიძლია 1000 ლარს მივახციოთ და ახალგაზრდები რატომ უნდა იყვნენ ანაზღაურების სტაჟირებაზე? იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები დღეს ტოვებენ ქვეყანას, იმიტომ რომ მათ არ აქვს პერსპექტივა, ისინი ვერ ხედავენ ამ ქვეყანაში თავისთავის რეალიზაციის საშუალებას. ამიტომ ჩვენ უნდა მივცეთ მათ ეს ხარდაჭერა სახელმწიფო და მათ უნდა ქონდეთ ანაზღაურებადი სტაჟირება, რომ მათ მიიღონ ეს აუცილებელი ჩვევები, ცოდნა, რომელიც უკვე მათ კონკურენტულად
აქცევ სამუშაო ბაზარზე და ისინი საფათ დასაქმდებიან ღირსეული ანაზღაურების კონე სამუშაო ადგილებზე. და რატო ანაკლია, რატომ არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ხო? ანაკლია არის სწორედ ის პროექტი, რომელიც ჩვენ ქვეყანას რეალურად მისცემს უზარმაზარ დამატებით უზარმაზარ რაოდენობის სამუშაო ადგილებს და ამადოლად პოტენციალს აქცევს შესაძლებლობად, ხო? და სტრატეგიულად არის უმნიშვნელოვანესი ჩვენთვის სტრატეგიული მნიშვნელობის გაზრდისთვის. წარმოიდგინეთ დღეს, რომ ანაკლია ფუნქციონირებდეს, ხო? ჯერ ერთი გაცილებით მეტი ტვირთი გაევლინა ჩვენს ქვეყანაზე. 10000-ობით სამუშაო ადგილი იქნებოდა შექმნილი და ეს სიკეთე ყველაფერი დააკარგინა ქართულ ოცნებამ ჩვენს ქვეყანას. და ეხლა საუბრობენ თითქოს კონსორციუმი ედავება $1.5 მილიარდს უსირცხვილო ტყუილი. და ეს მთელი ეს ქართული ოცნების სპიკერი, რომელიც არის პათოლოგიური მატყუარები. პათოლოგი, მე სხვა გვარ სიტყვას ვერ პოულობ. ატყუებენ ადამიანებს, თვითონ კონსორციუმი, ანაკლის კონსორციუმი, რომელიც აქციონერებსაც და ინვესტორებს წაართვა ფული სახელმწიფო, ითხოვდეს $1.5 მილიარდს ქვეყნიდან. ეს არის ტყუილის სიცრუე და რა თქმა უნდა, სინამდვილეში დავა არის იმაზე, რომ ის ინვესტიცია, რომელიც მიითვისა ივანიშვილის თავრობამ, ივანიშვილის დავალებით, ეს ინვესტიცია უნდა დაუბრუნონ ინვესტორებს. ამაზეა დავა. მე ამ თემაზე სხვა კომენტარს არ გავაკეთებ, უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვათ, თუ რაოდენ პათოლოგიური ბუნების მატყუარები არიან ეს სპიკერები ქართული ოცნების. კი, და ჩვენ ანაკლიაზე როდესაც საუბრობთ, აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი დერეფანი გახდებოდა საქართველო და აბსოლუტურად გეთანხმებით იმ ნაწილში, რომ თუ ვინმეზე არის პასუხისმგებლობა, რომ ანაკლიის პროექტი არის ჩაშლილი, ეს არის საქართველოს ხელისუფლების რომელმაც პოლიტიკური მტრობა გადაწყვიტა რომ ქვეყნის აღმშენებლობაში გადმოეტანა და ქვეყანა დაეზიანებინა აბსოლუტურად გეთანხმებით მაგნაზელში. ახლა მინდა დაგაბრუნოთ არჩევნების საკითხზე, რაც ამ წელს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რაც უფრო ახლოვდება ოქტომბრის თვე, მით უფრო იზრდება პოლიტიკური ტემპერატურა და პროპორციულად იზრდება ქართული ოცნების თავდასხმებიც ოპოზიციაზე. თუმცა ახლა ამაზე აღარ გკითხოთ. მინდა გკითხოთ, რომ რას აპირებს ლელო, იმიტომ რომ აი მე მაგალითად მახსოვს გასულ წელს ზაფხულში მამუკა ხაზარაძემ ამ ეთერში მითხრა ასეთი რამ, რომ აი პლატფორმას ვქმნით, არ არის პრინციპული ნომერზე შევთანხმდებით და რაღაც გავაკეთოთ ერთობა ყოველას თანაბარი უფლება. შემდგომ მე მახსოვს ასევე მამუკა ხაზარაძე იყო ამ ეთერში და მან თქვა, რომ შიდა პარტიული გაძლიერებაა პრიორიტეტი და ახლა ლელო გარეთ აღარ ეძებს ასე პოლიტიკურ პარტიებს, არის შიდა სტრუქტურების გაძლიერებაზე გადასული და ეს არის მნიშვნელოვანი, ხო? აი 2024-ის არჩევნებისთვის როგორ წარსდგება ლელო? ინდივიდუალურად იქნება რაღაც ერთობის მონაწილე თუ აი რაზე შეაჩერეთ არჩევანი, იმიტომ რომ მთელი ეს პერიოდი თითქოს ცვალებადი იყო მაინც ასე თუ ისე პოზიციები. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ჩვენს თანამოქალაქეებს აინტერესებს ის, რომ როდესაც ქართული ოცნება შეიცვლება, რამდენად უნარიანი იქნება ოპოზიცია, რომ სწრაფად შექმნას კოალიციური მთავრობა და ეს არის მთავარი სასაუბრო თემა ჩემი აზრით ეხლა. და სწორედ ის არის მთავარი სასაუბრო თემა. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ უკვე შევქმნით კოალიცია. კოალიციას გულისხმობ იმას, რომ პროევროპული პარტიები ყველანი თანხდებით, რომ ქართულ ოცნებამ აღარ უნდა გააძლიეროს ხელისუფლებაში ყოფნა. ასე რომ ამ შემთხვევაში კოალიცია უკვე შექმნილი გვაქვს. ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეხლა ამ ეტაპზე არ ყოველგვარ საუბრის გარეშე სტრუქტურულ გაერთიანებაზე და ასე შემდეგ, მე ფიქრობ ამაზე ძალიან ბევრი დრო იკარგება და ეს ხოლმე სპეკულაციებს ეხმობა და მე ფიქრობ ეხლა ეს არ არის. ეს არ არის, ეს მაინტერესებს. ამ ეტაპზე ეხლა ჩვენ არავისთან არ ვაწარმოებთ მოლაპარაკებას ამ თემაზე და ფიქრობთ, რომ ეს არის ნაადრევი, ეხლა ჩვენ გვჭირდება ჩვენს თანამოქალაქეებს ვაჩვენოთ და ეს ვალდებულება შეიძლება ლელომ ეხლა პირდაპირ საჯარო თქვას, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად შევქმნით კოალიციურ მთავრობას, როგორც კი ქართული ოცნება გასტუმრებული იქნება ხელისუფლებიდან. ჩვენ ძალიან სწრაფად შევქმნით გარანტიას იმას, რომ ახლა არა, მაგრამ შეიძლება არჩევნებამდე გადახედოთ საკუთარ პოზიციას. ეს იქნება ჩემი აზრით კონტრპროდუქტიული ეხლა რაღაც პროგნოზები. მე შემიძლია ერთ რამ გითხრა. დღეს ჩვენ არავისთან ლელო თუ ტოვებს სივრცეს მანევრირებისთვის, ეს ძალიან საინტერესო პასუხი არის. ნახეთ, თუ შეიძლება შეცვალოთ პოზიცია. ჩვენ ახლა არავისთან მოლაპარაკებას არ ვაწარმოებთ. მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრა. მაგრამ ჩვენ ახლა ვართ რომ აწარმოოთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ახლა ამაზე საუბარია კონტრპროდუქტიული. მე შემიძლია გითხრა სხვა რამე, რომ ჩვენთვის ამოცანა ახლა მთავარი არის ის, რომ ნაცვლად იმისა, რომ ეს კინკლაობა ოპოზიციურ პარტიებს შორის მიმდინარეობდეს ტელეეთერებში და
ადამიანებს უჩდებოდეთ გასცა, რომ არა ეს ოპოზიციური პარტიები ერთმანეთთან ვერ მოილაპარაკებენ. ამ კინკლაობის ნაცვლად მე ფიქრობ, ჩვენ უნდა შევცვალოთ ახლა მოდუსი და ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რაც გვაერთიანებს ყველას. Da aris eseti temebi, romelis qela proevropul zalas aertianets, es aris igive tsra rekomendatsiis shesruleba i korrupsiastan brzola, deoligarkhizatsia, sasamartsos gantavisupleba, es aris temebi, romelzets unda visaubrot და ეს თემები გვაერთიანებს ყველას. მე მგონი ეს აუცილებელია ჩვენს თანამოქალაქეებს ვაჩვენოთ. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო პრეზიდენტ ზურაბიშვილის ინიციატივაც, რომ ჩვენ შევძლოთ სწორედ მის შემოთავაზება იყო, რომ ეს იყოს პრეზიდენტის მიერ შექმნილ პლატფორმაზე. ჩვენ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ. ამ პლატფორმაზე იყოს ესეთი მსჯელობა. ეს ბაზაზე შექმნილი ერთგვარი ოპოზიციური კონი, მაგრამ მთავარი არის ის, რომ ჩვენ უნდა ეხლა ჩვენ თანამოქალაქეებს ვაჩვენოთ ის, რაც რეალურად გვაქვს. თუმცა მე არ გულისმო ბატონო ბადრი კინკლაობას, ანუ ეს საკითხი ასე არ არის წარმოჩენილი, რომ კინკლაობა აქვს. სხვაგვარად მინდა წარმოაჩინო. მე ფიქრობ, რომ ეხლა ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ჩვენ თანამოქალაქეებს, რომ ჩვენ გვაქვს სრული თანხვედრა იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი, ის რომ ქვეყანაში უნდა დამკვიდრდეს კანონის უზენაესობა, ის რომ კორუფციის მიმართ უნდა გაჩაღდეს და შეურიგებელი ბრძოლა, ის რომ დეოლიგარქიზაცია, ანუ ოლიგარქიული მმართველობა უნდა დასრულდეს. აი ამაზე უნდა ვესაუბროთ ჩვენ თანამოქალაქეებს და უნდა მოვახდინოთ იმის დემონსტრირება, რომ ჩვენ გვაქვს თანხმობა ამ უმნიშვნელოვანეს საკითხებზე პროევროპულ პოლიტიკურ პარტიებს. თუმცა ნამდვილად თანხმობა ამ საკითხებზე ხო არ არის კითხვის ნიშანი არ არის. შეიძლება საუბროთ ხოლმე თუ რა განგვასწავებს და ჩვენ უნდა ვისაუბროთ რომ მეტად იმაზე თუ რა გვაერთიანებს. იმიტომ რომ ამ საზოგადოებასაც მობეზრდა და დაიღალა საზოგადოება მუდმივი კინკლაობის დაპირისპირების ჩხუბის ხურებით, მათ ადამიანებს სურთ დაინახონ ის, თუ როგორ შეიძლება სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიამ მოახდინოს პოზიციების შეჯერება უმნიშვნელოვანეს ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე. ამაზე უნდა ვისაუბროთ და ჩვენ ლელო სწორედ ამის ინიციატივით, ეხლა შემიძლია თქვა, ამის ინიციატივით იქნება, ყოველთვის იქნება ავანგარდში ამ პოზიტიური პროცესის, რომ ჩვენ შევძლოთ ვაჩვენოთ ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ პროევროპულ პოლიტიკურ ძალებს შეუძლიათ გვერდზე გადადონ განსხვავებები და შეჯერდნენ უმნიშვნელოვანეს ქვეყნისთვის საჭიროებს საკითხებს. კი, აი, აბსოლუტურად გეთანხმებით მაგნაწილში, პრინციპში სადავო არაფერია და მე მგონი ეს არის სტატუს კვო, რომ პროდასავლური ოპოზიცია არის ერთიანი ოკუპაციის ნაწილში, რომ სისტემას სჭირდება აშენება საქართველოში, რომ ევროინტეგრაცია, ანუ 9 ნაბიჯი ევროპამდე არის განსახორციელებელი, ანუ ამ ნაწილში არის კონსენსუსი, თუმცა ვერ დაგეთანხმებით იმ ნაწილში, რომ აი თქვენი ამომრჩეველი, ვინც ახლა გვიყურებს, დარწმუნებული ვარ, მას აინტერესებს ლელო იასპარეზებს დამოუკიდებლად თუ არა, აი შეუძლებელია თქვენს ელექტორატს ამ კითხვაზე პასუხი არ აინტერესებდეს. იცით, ჩვენი ყოველი აჩვენებს, რომ ეხლა ჩვენი ელექტორატისთვის ეს არ არის მთავარი კითხვა. თუ ამ ეტაპზე ჩვენ ასევს ხედავთ, ეს არ არის მთავარი კითხვა, მათ სწორედ აწუხებს ის თემები, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ და ჩვენ ეხლა სწორედ გვინდა, რომ ჩვენს პოტენციურ ელექტორატს, ჩვენს დღევანდელ ხარდამჭერებს ვესაუბროთ იმაზე, თუ რას გააკეთებს ლელო როგორც მომავალი კოალიციური მთავრობის ნაწილი. ამ წუთას ეს ასეთი დაკვეთა არ არსებობს, რომ ჩვენი პოზიცია უთხრათ საბოლოოდ. აი, მის საბოლოოს არ ვამბობ. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის პირველ რიგში უპასუხოთ იმ დაკვეთას, რომელიც გვაქვს ჩვენი თანამოქალაქეებისგან, ჩვენი ხარდამჭერებისგან, ჩვენი პოტენციური ხარდამჭერებისგან, ამიტომ ჩვენ ვართ ამაზე ფოკუსირებული და ამიტომაც არის, რომ ის ცეცხლოვანი მუსტანგი, რომელზეც ახლა ქართული ოცნება ქილიკობს, სოციალური სივრცე დაიპყრო. ხო, სადამდე დაეცა ეს ხალხი, მაგრამ მუსტანგი და აუცილებლად ესტუმრება მამუკა ხაზარაძე ჩვენს თანამოქალაქეებს, ძალიან დიდი ინტერესია, ძალიან დიდი მოთხოვნა და ის გააგრძელებს ამ მოგზაურობას ჩვენს ქვეყანაში, შეხვედრებს ჩვენს თანამოქალაქეებთან და სწორედ მუსტანგით. იმიტომ რომ ეს არის სიმბოლო, ეს მანქანა, რომელიც თავის დროზე იქნა შექმნილი, სწორედ როგორც გარდამტეხი მანქანა ავტომრეწველობაში, სწორედ ამ მანქანამ უნდა მოიტანოს და უნდა გახდეს სიმბოლო გარდატეხის ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკურ ცხოვრებაში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გარდატეხა დაიჯეროს ჩვენ ყველა და რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა.
კეთილი. და ვიდრე მუსტანგი შეკეთდება და შეხვედრები გაგრძელდება, მაქვს კიდევ ერთი კითხვა, ისევ დაგაბრუნებთ საუბრების ნაწილზე. მესმის, რომ თქვენ ახლა ფიქრობთ, რომ სხვა თემებზეც უნდა ისაუბროთ და გეთანხმებით, ამისთვის დროს მე აუცილებლად მოგცემთ, იმიტომ რომ ლელოს გეგმები ძალიან მაინტერესებს. აი, გუშინ ვუსმენდი ნიკა გვარამეას, რომელმაც თქვა, რომ ლელოს პოტენციალი არის ძალიან მზარდი, ძალიან საინტერესო და ლელო არის მნიშვნელოვანი აქტორი, მნიშვნელოვანი მოთამაშე ოპოზიციურ ველზე და გამოთქვა მზაობა, რომ აი მე თუ ლელოს ექნება სურვილი, მზად ვარ საუბრისთვის, მზად ვარ კოორდინაციისთვის, თანამშრომლობისთვის. აი ეს საპასუხო მზაობა თუ არის თქვენს პარტიაში? კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუშვა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ პრო ევროპულ პოლიტიკურ ძალებთან მუდმივად გვაქვს საუბარი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს საჭიროებრივ საკითხებზე, არა გაერთიანებაზე, არა ორგანიზაციულ გადაწყობა განწყობაზე, არამედ ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე. და ყველანი ჩვენ შეთანხმებულები ვართ. ის საარჩევნო კოორდინაციას გულისხმობდა ბატონო ბადრი, დაგიზუსტებთ, საარჩევნო კოორდინაციას გულისხმობდა. ამ თუ საარჩევნო კოორდინაციაზე არ გვაქვს საუბარი. არ მინდა შეცდომაში შევიყვანო ჩვენი თანამოქალაქეები, მაგრამ მე სურვილი მაქვს, რომ ლელოსთანო საარჩევნო კოორდინაციის ნაწილი. ასეთ სურვილებს ჩვენ გვაქვს. რიგ პოლიტიკოსებთან, მათ შორის ნიკა გვარამეასთან, ნიკა მელიასთან, ასევე სხვა პოლიტიკურ აქტორებთან, გირჩთან, ზურაბ ჯაფარიძის გირჩი მეტი თავისუფლებასთან და ელენე ხოშტარიასთან მეგობრულ ურთიერთობებს, რა თქმა უნდა, ძალიან ვაფასებთ. ჩვენ მუდმივად გვაქვს კონსულტაციები იმას დაკავშირებით, თუ როგორ უნდა ვიმოქმედოთ სწრაფად, როდესაც შეიცვლება ქართული ოცნება, როგორ უნდა და როგორ თანმიმდევრობით უნდა გადავდგათ ის ნაბიჯები, რომელიც ქვეყანას გამოიყვანს კრიზისიდან. ჩვენ გვაქვს შეთანხმება, უკვე მეკითხარით, კოალიციური თანხმობა გვაქვს, რომ ქართული უცნების მართლობის გაგრძელება აღარ შეიძლება. ამას ჩვენი ქვეყანა ვეღარ გაუძლებს, ჩვენი ხალხი ამას ვეღარ გაუძლებს. ამიტომ არის, რომ ეს არის ეგზისტენციალურად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის გადარჩენისთვის, რომ ეს ხელისუფლება შეიცვალოს და შეიცვალოს ქართული ხალხის სამსახურში მყოფი პოლიტიკური ძალებით. იმიტომ რომ როდესაც გვეუბნებიან, რატომ საუბრობთ, რომ ეს ძალა არის რუსული ტიპის, პირდაპირ მსგავსება არის რუსულ მართლობასთან. მგონი ამის მტკიცებულებები არსებობს. ამის მტკიცებულები იმდენი არის, ხო, რომ შეადაროთ, არსებობს დღეს რუსეთში მართველი ძალა ერთიანი რუსეთი. აი ერთი ერთში არის გადმოღებული ქართული ოცნება. იქაც ყავთ ბელადი, რომელსაც ყველა ფეხზე უდგება, როგორც კი შევა ის დარბაში და ტაშს უკრავენ, განუწყვეტლი უშეცდომო ბელადი ყავს ერთიან რუსეთს და ქართული ოცნებასაც ყავს ბელადი, უშეცდომო ბელადი, რომელსაც ტაშს უკრავენ. ყველანი ხანდახან ვერ ხვდებიან, როდის უნდა დაუკრან ტაში. არა, უკრავენ ტაშს განუწყვეტლი. და ეს არის პირდაპირ ერთი ერთში მსგავსება და ამიტომ არის, რომ ეს არის რუსული ტიპის, რუსეთის ინტერესებში სამსახურში ყოფი ძალა. მე რატომ დღეს პაპუაშვილი ესეთი სპიკერი არის მსახურებს საქართველოს პარლამენტში, პირდაპირ გეტყვით, მართლაც ეს არის ძალიან დამძგუნველი, როდესაც ხედავ, რომ ესეთ სპიკერი ყავს ჩვენი ქვეყნის პარლამენტს და უნდა გითხრათ, რომ დღეს რა თავდასხმებიც მან განახორციელა, ხო, კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ეს ხალხი უკვე თავის ზღვარს გადასცა დიდი ხანია, მათი რესურსები ამოწურულია სრულად. ყოველდღიური მათი ყოფნა დამატებით ხელისუფლებაში არის ზიანი ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ მთავარი არის ახლა საუბარი არა იმაზე, ვინ როგორი ორგანიზაციული, ასე ვთქვა, ფორმით შევა არჩევნებში, არამედ იმაზე, რომ ჩვენ თანხდებით, რომ ქართული ოცნების მართლობის გაგრძელება არ შეიძლება, თანხდებით იმაზე, რომ სწრაფად უნდა შეიქმნას კოალიციური მართლობა და ყველამ გვერდზე უნდა გადავდოთ პარტიული ინტერესები, თანხდებით ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პრობლემების გადაჭრა უნდა იყოს პრიორიტეტი და არა პარტიული დღესასრიგი. ამაზე ვთანხმდებით, ამაზე უნდა ვისაუბროთ. იმაზე უნდა ვისაუბროთ, რომ როგორ შევძლებთ 1000 ლარიანი პენსიის მიღწევას, რომ ეს არ არის ოცნება და ეს არ არის ივანიშვილის დაპირება, რომ თვითონ სოფელს 5 მილიონს მისცემდა. ესე დაპირება კი არის, ეს რეალური დაპირება, რომლის უკან არის ცოდნა, რომლის უკან არის გაანგარიშება, რომლის უკან არის გამოცდილება, ხო? აი სხვათა შორის ახლა გამახსენდა ასეთი რამ თქვა გუშინ ნიკა გვარამეამ, რომ თუ ლელო, მე, ნიკა მელია, გირჩი, დროაო ერთად საარჩევნო ერთობას შევქმნითო, მე ვარაუდობ, რომ 25%-ს გადააჭარბებს ის მხარდაჭერა, რომელსაც მოვიპოვებთ. აი თქვენ ეთანხმებით თუ არა ამ საზრებას? მე მაინტერესებს. მე ამ განგარიშებებში არ შევალ, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს არ არის ამწუხას მთავარი ამოცანა. მთავარი ამოცანა არის ის, რაც მიგითხარით, რომ მაქსიმალურად დაუბრუნდეს დიდი მაჩვენებლის აღება თქვენ ინტერესშია პირველ რიგში, ხო, ნებისმიერ სუბიექტის. კიდე ერთხელ
ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს განგარიშებები, ეს კალკულაცია, ეს პროგნოზები ეხლა არის კონტრპროდუქტიული. ეხლა არის ნაადრევი. ჩვენ ეხლა უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ გამოვიყენოთ დარჩენილი დრო არჩევნების დღემდე მაქსიმალურად იმისათვის, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები იყვნენ მაქსიმალურად წარმოდგენილი დამკვირვებლები და როგორც ხედავთ, უკვე გვაქვს პოზიტიური ცვლილებები მაკუთხით, იქნება უამრავი დამკვირვებელი და უკვე დაიწყეს მათ ჩამოსვლა იმისათვის, რომ ქართული ოცნების სივრცე манипуляциис максимально შევზღუდოთ. ამავდროულად თავი ამოცანა არის ჩვენთვის კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ მივიტანოთ ეს ჩვენი გზავნილი ჩვენს მოქალაქეებამდე და როგორც გვიჩვენებს კვლევები, ჭირდება დიდი შრომა ამისთვის, რომ ეს ჩვენი გზავნილი მივიტანოთ ჩვენს მოქალაქეებამდე. 1000 ლარი პენსია, ანაზღაურებადი სტაჟირება, ანაკლის დასრულება, ქუთაისის ლოგისტიკურ ჰაბად გადაქცევა, რუსეთის ოკუპაციის შეჩერება, ამაზე გვჭირდება საუბარი ჩვენს თანამოქალაქეებთან, იმიტომ რომ ამისთვის არ არის საკმარისი სატელევიზიო გამოსვლები. ამისთვის საჭირო არის მუდმივი კომუნიკაცია, მუდმივი შეხვედრები, მუდმივი მოგზაურობა ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ ამითავართ ახლა დაკავებული, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ პარალელურად მიგვაჩნია აუცილებელია ჩვენს თანამოქალაქეებს ვაჩვენოთ, რომ ჩვენ გვაქვს თანხმობა უმნიშვნელოვანეს ქვეყნისთვის სასიცოცხლო საკითხებთან მიმართებაში და ეს არის ჩემი აზრით ახლა გადამწყვეტი. კი, და აი თქვენ აქამდეც ახსენეთ და აი თანხმობაზე რომ საუბრობდით, კოალიციური მთავრობა ნამდვილად არის მნიშვნელოვანი საკითხი, რა მოხდება არჩევნების შემდგომ, იმიტომ რომ რასაც ახლა აჩვენებს დინამიკა, ცხადია განჭურე და რა იქნება ოქტომბერში, ამის რთულია და რა შედეგი დაიდება, თუმცა აი ამ სურათში რაც ახლა არის ზედაპირზე, ოპოზიცია ჯამურად შესაძლოა იყოს წარმატებული და ოცნებას აჯობოს, მაგრამ აი აქ ერთობა და კოორდინაცია იქნება ძალიან გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. და აი ამ ფონზე ერთობას რამდენად ხედავთ, იმიტომ რომ აი მე ყოველდღიურ რეჟიმში ვუსმენ მაგალითად გახარიას წარმომადგენლებს, რომლებიც ამბობენ, რომ აი ისინი არამხოლოდ ოცნებას ებრძვიან, ებრძვიან ოპოზიციასაც და მათთვის აქტუალობის ნიშანი არსებობს. ხო, აი კოალიციური მთავრობის ნაწილში თუ არსებობს უკვე მოლაპარაკებები, რომ დააზღვიოთ ერთგვარად გარკვეული რისკები, რომ ისევ უმცირესობაში მყოფი ოცნება ოპოზიციის დახმარებით არ აღმოჩნდეს უმრავლესობაში მოულოდნელად. სწორედ ამაზე საუბარი, ეს არის ჩემი აზრით ახლა საზრუნავი, ამაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენს ოპოზიციო კოლეგებთან, რომლებიც ამოდროულად არიან ჩვენი კონკურენტები, რომ ახლა ჩვენს თანამოქალაქეებს სურს დაინახოს მომავალი კოალიციური მთავრობის კონტურები. იქიდან გამომდინარე, რომ მათ სურს დაინახოთ, შეგვიძლია თუ არა შეფთახდეთ თავარ საკითხებზე ჩვენი ქვეყნისთვის. აი ეს უნდა ვაჩვენოთ ჩვენს თანამოქალაქეებს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ გითხარით, რომ ნაცვლად იმისა, რომ მუდმივი იყოს, ასე ვთქვათ, დაპირისპირება, რომელიც ისპირებულია და ახარებს ძალიან ქართულ ოცნებას, ამის ნაცვლად ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რა გვაერთიანებს, თუ რატომ ვარ ესე დარწმუნებული, რატომ არის ლელო ესე დარწმუნებული, რომ კოალიციური მთავრობა ძალიან სწრაფად შევქმნით, ძალიან სწრაფად მოხდება ამ კოალიციური მთავრობის ფორმირება და ის იქნება სწორედ პროფესიული ნიშნიდან გამომდინარე და არა პარტიული ნიშნიდან გამომდინარე. ეს გვინდა სწორედ, რომ უთხრა ჩვენს თანამოქალაქებს და ამაზე გვინდა ვისაუბროთ ჩვენს ოპოზიციონ კოლეგებთან. ხო, ხომ არ იქნება ლელო ინიციატორი? ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მე თქვენი საუბრიდან მივხვდი, რომ ასეთი მოლაპარაკებები კოალიციური მთავრობის ნაწილში ჯერ არ არის დაწყებული, მაგრამ თქვენ ახლა ზუსტად საუბრობთ ამის არათუ მნიშვნელობაზე, აუცილებლობაზე. და აი ხომ არ შესთავაზებთ თქვათ კოლეგებს, ხომ არ გექნებათ კომუნიკაცია, რომ დაიწყოს ამ საკითხზე აქტიური მოლაპარაკება? მე საუბრობ კოალიციური მთავრობაზე, არ გულისხმობ ეგრეთ წოდებული ჩრდილოვანი კაბინეტზე, ეს არა, ეს მიგვაჩნია, რომ იქნება კონტრპროდუქტიული და აბსოლუტურად უსარგებლო შელობა. თუმცა ალბათ ნახეთ სამთავრობო მედიაში გავრცელებული ინფორმაციის პროპაგანდა, კათოლიკოსების პროპაგანდაა, ჩვენ უნდა ველოდოთ. ხო, ეს ახურებოდა ისე, რადგან ვახსენებთ და გაგვახსენებთ. ეს არის კათოლიკოსების ტროლები, ბოტები, უამრავი ადამიანია. წარმოიდგინეთ, რომ ადამიანებს უხდიან ხელფას და ეს ფული მათ შრომით არ გამოუმუშავებიათ ქართულ ოცნებას. ეს არის მითვისებული ფული, ეს არის ფული არალეგალური შავი ფული, რომელსაც ისინი უხდიან ბოტებს, ტროლებს, რეალურ ადამიანებს, რომ მათ წერონ სიმინძურეების, ცილისწამება ავრცელონ ოპონენტებზე, ოპოზიციონ იმას როგორ გლანძღონ. ამა დღეს ეს ხდება ნამდვილად, ეს არის სწორედ აღმაშფოთებელი და ამიტომ არ მიცეთ მათ საშუალებას, რომ მათ
Propaganda sasutvat konde sazrdo arekneba mat propaganda sazrdo chvens chvenze shetevistvis itekhon tavi moipikro ragats sisule rosats qovoldgivrat ekhla iset kitkhvebs da iset utsnav ragatsas gaigonebs samtaro mediisgan rom martats ugre daechreba katsro es jansaqi gonebidan aruna modiodes magram chven unda velodet rom es sheteva gagzeldeba gagzeldeba manamde sanam ჩატარდება არჩევნები და არ დამარცხდება ქართული უცნობა. და ეს მანქანაც პროპაგანდისტულ მანქანაც აუცილებლად შეწყვეს თავის საქმიანობას, იმიტომ რომ მას მოაქვს ხოლმე ადამიანების გაშავება, მოაქვს ხოლმე დაპირისპირება საზოგადოებაში და ჩვენ გვინდა რომ ამ დაპირისპირებას დაუსვას წერტილი და გადავდგათ ნაბიჯები კონსოლიდაციისკენ, საზოგადოების გამთლიანებისკენ, ნაბიჯები იმისკენ რომ ადამიანებს დაუბრუნოთ იმედი და ის მოქალაქეები, რომლებიც დღეს ქვეყანას ტოვებენ ან დაატოვეს უკვე ჩვენი სამშობლო, დაბრუნდნენ და ის თავისი ცოდნა და გამოცდილება, რომელიც მიიღეს მათ საზოგადოებით, ეხლა მოახმაროთ საკუთარ სამშობლოს და საკუთარ სახელმწიფოს. კი, და რადგან ჩრდილოვან კაბინეტზე მე გადაგიყვანეთ, ჩემი ბრალია დაგაბრუნებ წინა კითხვაზე, როდესაც გითხარით, ხომ არ იქნებით ინიციატორი, რომ საუბარი ერთიანობაზე ფუნდამენტურ საკითხებში, აი, რაზეც თქვენ ახსენით, ხო, ეს ვრცლად დაიწყოს ოპოზიციას შორის, იმიტომ რომ აი ამგვარი კოორდინაცია თითქოს ჩანს, მაგრამ ეს პროცესი არ არის განგრძობადი და არ არის მუდმივი და ეს სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი დემონსტრირება იქნებოდა ქართული პოლიტიკური ველის. ჩვენ მომხრევართ, რომ ეს პროცესი დაიწყოს, ჩვენ მომხრევართ იმის, რომ დაიწყოთ საუბარი არა წინასაარჩევნო კოალიციის შექმნაზე ეხლა, არამედ საუბარი დაიწყოთ იმ უმნიშვნელოვანეს საჭირო რთ საკითხებზე, რომელიც ჩვენს თანამოქალაქეებს აწუხებს, იმაზე თუ რაზე გვაქვს შეჯერებული ჩვენი პოზიციები და რაც გვაერთიანებს, ამაზე ვისაუბროთ, ეს უთხრა ჩვენ საზოგადოებას, ეს გონია რომ არის აუცილებელი დღეს და ამით კიდევ ერთხელ დავარწმუნოთ ჩვენ თანამოქალაქეები რომ კოალიციური მართლობა არის ძალიან რეალური რამ რომ ჩვენ ყველანი შევძლებს სწრაფად შევკნათ კოალიციური ხელისუფლება რომელიც იქნება პროფესიული ნიშნით, კომპეტენციის ნიშნით და არა ისეთი ხელისუფლება რომელიც დღეს ყავს რომელიც ემსახურება ერთ ადამიანს, ის ადამიანი ემსახურება რუსეთის ინტერესებს, ჩვენ გვჭირდება ისეთი მთავრობა რომელიც ემსახურება ქართველი ხალხის ინტერესებს და ლელო არის პოლიტიკური ძალა რომელიც სწორედ ამისთვის შეიქმნა რომ პოლიტიკური ძალა იყოს ქართველი ხალხის სამსახურში და არა უცხო ქვეყნის ამ შემთხვევაში რუსეთის ფედერაციის სამსახურში რასაც ქართული უცხოება ახორციელებს. და ახლა ახსენეთ კიდევ ერთხელ საქართველოს ხელისუფლება და ამ ინტერვიუს დასასრულ შემოვინახე ერთი კითხვა აღოთ იქამდე მინდა მოგასმენინოთ ერთი ადამიანის ერთი ჩინოვნიკის მიერ გაკეთებული სხვადასხვა დროს განცხადება როდის რას ამბობდა, რა თქვა ადრე და რას ამბობს ახლა. მოდით მოვუსმინოთ ირაკლი ღარიბაშვილს, ერთ დროს პრემიერს, ახლა პარტიის თავმჯდომარეს და შემდგომ უკვე ჩემს ბოლო კითხვას დაგისვამთ ბატონო ბადრი. მე მინდა მიულოცო ბატონ მამუკა ხაზარაძეს, ეს ძალიან დიდი წარმატება. რომელიც არის წარმატება არამხოლოდ მისი კომპანიის, არამედ მთელი ქვეყნის, ვინაიდან ეს კიდევ ერთხელ დადასტურებს რომ ლონდონის საფონდო ბირჟაზე TBC ბანკის IPO განთავსება ეს ნიშნავს ქვეყნის ადმინდობას ასევე ნიშნავს ქვეყნის საფინანსო ინსტიტუტების ადმინ ასე ვთქვათ ნდობის გამოხატულებას ეს რა თქმა უნდა მოიტანს კიდევ უფრო მეტ აღიარებას ჩვენი ქვეყნის წარმატებებს როცა თქვენ საუბრობთ ისეთ პიროვნებაზე როგორც არის ბატონი ხაზარაძე იგი უნდა მოიხსენოთ კრიმინალად ბატონი ხაზარაძე არის გასამართლებული და თაღლითობაში იყო მხირებული და მას მიესაჯა და იგი სასამართლომ აღიარა როგორც თაღლითად. სწორედ ხაზარაძე მე შემიძლია იგი მოიხსენიო როგორც სააკაშვილის მოროდიორად. იგი თავიდან ბოლომდე იყო ჩართული კრიმინალურ საქმიანობაში სააკაშვილთან ერთად. ეს არ არაობა ადამიანი, კრიმინალი თაღლითი რას იმუქრება და ვის ემუქრება. ეს იყო ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება ბატონო ბადრი. ეს იმისთვის არ მოგასმენთ რომ შეაფასოთ ვინ არის ირაკლი ღარიბაშვილი ან როგორი პოლიტიკოსია. ეს გონიათ კითხვის ნიშნები არავის აქვს და დასკვნებიც დიდი ხნის დადებულია, მაგრამ აი თვისობრივად ეს როგორც პოზიციონირებენ შემდგომი ცულიან ვინ როდის მოსწონთ რას ამბობს ქართული ოცნების პოლიტიკაზე იმიტომ რომ ეს ხომ ერთი მაგალითია რომლის განზოგადებაც შეგვიძლია ყოველ მეორე მაგალითზე რასაც აკეთებს რამდენ მაგის სტანდარტით საქ საქართველოს ხელისუფლებას ხო ნუ მაგალითის თუ თქვათ ბატონ კობახიძე რომელიც რობერტამ მეცოლა შეხვდა გუშინ და არ შეცხვა თვალებს შეყურებდა ადამიანს რომლის
ასე ვთქვათ, ევროპარლამენტმა რეზოლუცია მიიღო და ამ რეზოლუციას მანამდე კომბახიძე უწოდებდა ფარატინა ქაღალს, რომელსაც არანაირ ფასი არ აქვს და ეხლა თვალებში შესიცინებდა გუში რომერტა მეცოლას, რომელიც არის ევროპარლამენტის თავმჯდომარე. ოღონდ იმ თავითვე კომიკურია ის, რომ ყველაზე ანტიდასავლური ირაკლი დასავლეთის წიაღში აღმოჩნდა თან პრემიერის რანგში. ეს უკვე ყველაფერს ამბობს იმზე, რაც გჭირს. იცით რა, ეს არის საოცარი მოვლენა მაგთვასაც ქართული ოცნება, რომელსაც არანაირი ზღვარი არ აქვს. ტყუილის ფასარის ნებისმიერ ტყუილს იტყვიან. აი გუში მაგალითად ის კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ კონსორციუმი მილიარდ ნახევარს ედავება ქვეყანას. არც ეს ხო დოკუმენტი, ვინმე რო ეთქვა, აი დოკუმენტი მაჩვენე სად ედავება, რა უნდა აჩვენოს, არ არსებობს, ტყუილია ხო, მაგრამ არ წვენიათ, იმიტომ რომ მათი მედია საშუალებები არ დაუსვავენ ამ კითხვას. მათი მედია საშუალებების ამოცანა არის გაავრცელონ ტყუილი. ხო, ამიტომ არის რომ აი ესეთ ვითარებაში, როცა ესეთი მედია საშუალებებია, რომელსაც ამოცანა ის კი არა, რომ კრიტიკული კითხვები დაუსვას, ადამიანებს მიაწოდოს რეალური ინფორმაცია, სინამდვილე მოუთხროს, არამედ გადასცეს ტყუილის ტირაჟი, რომ მოახდინოს, ესენიც ამით სარგებლობენ და გახდნენ პათოლოგიური მატყუარები. სამწუხაროა, რომ მართველი ძალის ხელწერის თავი დამახასიათებელი არის ის, რომ უნდა თქვას ტყუილი. ტყუილი თუ არ თქვა ქართულ მოცემებში, ის დღე არის დაკარგული რა. აი წარმოუდგენელი რამ არის. დილი და სამონდე. ხო, აი სრული დამახინჯება რეალობის, ტყუილის სილისწამება. მე მათ მინდა უთხრა, სილისწამება არ აზიანებს იმ ადამიანებს, ვისაც სილისწამება. სილისწამება აზიანებს სილისწამებელს. ამიტომ შეუძლიათ მათ გააგრძელოს სილისწამება, ტყუილის გავრცელება. პირველ რიგში ისინი ზიანდებიან. ყველა განზომილებით. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნების სპიკერებზე საუბარი არის ეხლა უკვე ის, რაც ჩვენ ნანახი გვაქვს ამ 12 წლის განმავლობაში. ზედმეტი და ჩვენმა თანამოქალაქეებმა კარგად შეიმეცნეს, თუ ვისთან აქვს საქმე, ამიტომ ჩვენ ეხლა ვისაუბრებთ მომავალზე, იმაზე, თუ როგორ გამოიყვანოთ ქვეყანა კრიზისიდან, იმაზე, თუ როგორ ვიმოქმედებთ სწრაფად, ენერგიულად იმისათვის, რომ ჩვენ დასაქმება მართლაც რეალური სამუშაო ადგილები შევთავაზოთ. ჩვენ სამოქალაქეებს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ 100,000 დღეს იქნებოდა მეტი ქართველი დასაქმებული ღირსეული ანაზღაურებით. დღეს რომ ეს მამნებული ხელისუფლება არ იყოს ქვეყნის სათავეში. ხო, ამიტომ ამაზე უნდა ვისაუბროთ და არ მომბეზდება გავიმეორო თქვა, რომ ჩვენ აუცილებლად ჩვენს პენსიონერებს, რომლებიც დაიღალნენ დაპირებებით, ფუჭი დაპირებებით, აუცილებლად გაუძლეთ პენსიას 1000 ლარამდე. და აუცილებლად ჩვენს ახალგაზრდებს შეუკვდით ისეთ პირობებს, რომ ისინი აღარ იფიქრებენ ქვეყნიდან წასვლაზე. და აუცილებლად ანაკლიაშიც პორტი ამოქმედდება და ჩვენ შექმნით 10,000 სამუშაო ადგილს პირველ ეტაპზე. და ეს არის სწორედ ის დაპირება, რომელსაც შევასრულებთ და უყოვნებლივ დავიწყებთ მათ შესრულებას, როგორც კი ქართული ოცნება წავახელისუფლებიდან. დიდი მადლობა. კი, და აუცილებლად ამ საკითხებზე უფრო ვრცლად ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ამორჩევლისთვის დეტალურად იმის ცოდნა, რას თავაზობს კონკრეტული სუბიექტი თუ პარტია მას და რა საკურველია მთავარი არხის ეთერი დაეთმობა ამ გეგმებს ძალიან ვრცლად, რასაც წარმოადგენენ პოლიტიკოსები. მადლობა თქვენ საინტერესო ინტერვიუსთვის, მადლობა სტუმრობისთვის, ბადრი ჯაფარიძეს, ლელოს ლიდერს. უსმენთ ჩვენ პირდაპირ ეთერში, ღამის მთავარში არის ახლა რეკლამის დრო და შემდგომ უკვე ახალგაზრდების ბლოკით შემოგერთდებით. ეს თემატური ბლოკი იქნება, საინტერესო სტუმრებით რამდენიმე წუთში ხვდებით ერთმანეთს.